მოსახლეობასთან შეხვედრებზე აგრძელებს ქართული ოცნების ბოლნისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი დარეჩან ჩხეტიანმა სოფელ დარბაზის მოსახლეობის პრობლემები მოისმინა და კოალიციის საარჩევნო პროგრამაზე ისაუბრა. კოალიციის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა და ბოლნისის შტაბის ხელმძღვანელმა დავით შართოლანმა ყურადღება გაამახვილეს დარბაზის საგრებულოს თავმჯდომარის ჯალალ კარაევის ქმედებაზე, რომელიც მათი განცხადებით ადგილობრივების დაშინების გზით შეეცადა შეხვედრის ჩასვლას. ხალხს აქ ძალიან ბევრი პრობლემა დასვეს შეკითხვები და ეს იყო ძალიან კარგი და სწორად დასმული შეკითხვები. ჩვენ მათ უპასუხეთ, უთხარით რას აპირებს, როგორი პროგრამა აქვს ქართულ კოალიციას, ქართული ოცნებას და ძალიან კმაყოფილები დარჩნენ. სანამ ჩვენ აქ ამოვიდოთ, ჩვენი მხარდამჭერები დაახლოებით 150 ადამიანი იყო შეკრებილი და გამოუვარდა სოფლის გამგებელი და დააშინა ხალხი პრაქტიკულად მის ადგილობრივ ზონდერებთან ერთად დააშინა ეს ხალხი და თითქოს იყო მცდელობა რომ დაეშალათ ეს ადამიანები.